დავიწყოთ მთავარი ამბით, ხო? ჩვენ როცა ბავშვები ვართ, მაშინ ვიწყებთ უკვე თამაში და ამ თამაშის პროცესიდან იწყება რეალურად პროფესიის არჩევა. ხან ვამბობთ, რომ მე მინდა რომ მასწავლებელი ვიყო, მე მინდა ჯარისკაცი ვიყო, ტანკისტი, რა თქმა უნდა, ეს გაუაზრებელია, მაგრამ რაღაც საფუძველი აქედან გამომდინარე არის და ამის იქეთ მე უფრო გააზრებულ გადაწყვეტილებას უფრო 11-12 წლიდან იწყებს როგორც ასეთი პროფესიას და უკვე რო კარიერა უნდა ირჩიოს, მაგრამ ბავშვობა ძალიან დიდად გადამწყვეტი არის ჩვენს პროფესიულ არჩევანში და აქვე არ დაგვავიწყდეს, ხშირად არის მშობლების, როდესაც შეიძლება რომ ფეხბურთი იყოს დედა და მაშინ ესაუბრებოდეს, რომ მაგალითად აი აქ მინდა რომ შენ იმუშაო და ასე შემდეგ და თავიდანვე ხდება ფაქტიურად ცოტათი ამ თემაზე საუბარი ბავშვებთან. ასევე ხდება ისეც, რომ ბავშვს შესაძლოა ქონდეს რაღაც ინტერესები და სწორედ მშობლის ან გარემოცვის გავლენით რაღაცნაირად შეეცვალოს ეს ინტერესი, ან შესაძლოა არ შეეცვალოს, მაგრამ გავლენა მოახდიდოს და ეგონოს, რომ მასაც ის უნდა, რაც მაგალითად დედას ან მამას. რამდენად მნიშვნელოვანია გარემო ფაქტორები? ამაში ვგულისხმობ მშობელს, მასწავლებელს, მეგობრებს, სკოლას და ზოგადად გარემო ფაქტორებს, რაც მათ შეიძლება რაღაც გარკვეული როლი იქონიოს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პროფესიულ ნაწილში, ბიზნეს ეთიკაში გვეუბნებიან, რომ იმ 5 ადამიანის საშუალო ხარ, ვისაც ირგვლივ ხარ და მაშინ გამოდის, რომ ჩვენს ოჯახს, ჩვენზე, სკოლას, მასწავლებელს ძალიან დიდი გავლენა აქვს. ამერიკაში კვლევა ჩატარდა სხვათა შორის და იმ ბავშვების მოსწრება, რომლებიც მშობლებით აქტიურად იყვნენ ჩართული მათ საგანმანათლებლო პროცესში, ისინი უფრო აგრძელებენ სწავლას უმაღლესში, შემდეგ კიდე ასე შემდეგ და უფრო მეტად წარმატებულები არიან. ასე რომ გავლენები ის, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ძალიან გადამწყვეტი ფაქტორი არის დღესდღეობით პროფესიულ არჩევანშიც. თუმცა ალბათ ეს გავლენა არ უნდა იყოს თავსმოხვეული მშობლის ინტერესები. და რა ძირითადი ეტაპებია პროფესიის არჩევის პროცესში, რაც მაქსიმალურად დაეხმარება მოზარდს სწორ გზაზე, ასე რომ ვთქვათ, დადგეს და ზოგადად და 16-17 წელი არის თუ არა ის ასაკი, როდესაც ადამიანი მეტნაკლებად გააზრებულ გადაწყვეტილებას იღებს, რა უნდა აკეთოს მომავალში. ხო, 16-17 წელი არ არის ის ასაკი ნამდვილად, როდესაც ჩვენ გააზრებულად ვიწყებთ გადაწყვეტილების მიღებას, ხო? ეს ასაკი არის ბიოლოგიურადაც და ფსიქოლოგიურადაც ცვლილებების პერიოდი ძალიან დიდი და შესაბამისად ამიტომაც ხოთაშორის სტატისტიკურად ძალიან ბევრი არის ჩვენს ქვეყანაში, როდესაც პროფესიას აბარებენ პირველი, მეორე კურსზე, მესამე კურსზე პროფესიის ცვლილებან, საერთოდაც ძალიან მობილობა უნივერსიტეტის და კიდე შეწყვეტა. აქ არის მთავარი ამბავი შემოდის, რომ უნდა იცოდნენ მოზარდებმა, რომ ერთი შესაძლებელია, რომ არასწორი გადაწყვეტილების მიღება, ეს არის ნორმა და თუ რაღაც მაგალითად ეს არ არის შეცდომა, რომელიც არ გამოსწორდება. ამიტომ ეს არის მთავარი, ალბათ მე ვიტყოდი, რომ წინა საგამოცდოდ მთავარი მესიჯი ჩემგანაც, რომ შეიძლება, რომ ეხლა ჩვენ ემოციური გადაწყვეტილება მიიღონ მოზარდება, მაგრამ ამის ცვლილება ყოველთვის შეიძლება. უბრალოდ ცოტათი მეტი დროის დახარჯვა უწევთ ფაქტიურად, რეალობა ეს არის. თუ არსებობს რაიმე ტიპის ტესტები ან პროგრამები, რაც უფრო მეტად დაეხმარება მოზარდს, რომ გააცნობიეროს რა მოსწონს, რისი გაკეთება უნდა, თუნდაც თქვენი პროფესია ხომ, კარიერის კონსულტანტი, აი როგორ ხდება, როგორ ეხმარებით და რა ეხმარება მოზარდს გადაწყვეტილების მიღებაში. პირველ დავიწყებ, რომ მე თვითონ მაქვს პროგრამა, რომელიც 10 შეხვედრისგან შედგებოდა და პირველ ნაკეთი გავუშვით და ეხა სექტემბრი-ოქტომბრიდან კიდევ ვფიქრობ, რომ დავაანონსო. აგრეთვე სკოლაში ჩემი პროფესიის წარმომადგენლის მიწვევა ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ისინი ეხმარებიან მოზარდებს, რომ ამაზე ფიქრი დაიწყონ. მოდი გულში ვთქვათ, ხო, ფიქრს ვიწყებთ რეალურად ამ ნაწილზე და ტესტებიც არსებობს. ოღონდ თან შევიტყვი, რომ დღეს რაც ვაკვირდები, AI-ს ეკითხებიან ხოლმე, ესე მიწერენ მონაცემებს და AI ეუბნება, რომ აი ეს პროფესია მოგიხდებოდა ეს და აქ ვიტყოდი, რომ აი ამ ტესტებზე ან AI-ს დახმარება არ არის გამართლებული, იმიტომ რომ როდის ვაკეთებთ ამ ტესტს, როგორი ემოციური მდგომარეობა გვაქვს, რა გადაწყვეტილება მივიღეთ, ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ შეიძლება ამის სწორი გვითხრას, მაგრამ რას ვაძლევთ ჩვენ, რამდენად ვიცნობთ ჩვენ თავს, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ახსენეთ, რომ გქონდათ ესეთი გამოცდილება მოზარდებთან, როგორი იყო მათი დამოკიდებულება, რამდენად დააფიქრეთ, რა უნდათ ამასთან დაკავშირებით და რა არის ის აქტივობები, რითიც ამ გადაწყვეტილებამდე მიყავთ მოზარდები?
პირველი რაც რითაც დავიწყე და მინდა რომ აქაც თქვა, რომ აუცილებლად მოდიან ცოტა შიშით, რომ აი ეხა თუ არა ავირჩიეთ და რეალურად ამ შიშის უკან ძალიან ყოველთვის დგას მშობელი, რომ აი მე მინდა რომ კარგი ვიყო ჩემი მშობლისთვის და ეს ძალიან კარგად იკითხება ზოგადად მოზარდებში უფრო მეტად, რომ ეს პროფესია ამიტომ უნდა ავირჩიო. და ყოველთვის ვეუბნები, რომ ეს ჩვენი შეხვედრები არ ნიშნავს, რომ ჩვენი პროფესიული გადაწყვეტილება არის საბოლოო, იმიტომ რომ როცა ვიზრდებით, ჩვენი ღირებულებები, ფასეულებები, ინტერესები იცვლება და შესაბამისად დღესდღეობით ამბობენ, რომ შემოქმედებითი ადამიანი დაახლოებით 6 ჯერ იცვლის პროფესიას. მე უკვე 3 ჯერ მოვაში. კი, მე 3 ჯერ მოვასწარი. მაგრამ ნახეთ რა არის ის ძველი ჩემი ცოდნა, მადგება აქაც, ხო ის იმატება ცოდნა და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენს კურსზე რაც იყო ძალიან კარგი არაფორმალური ნაწილი იყო, ძალიან დიდი შემოტანილი. იმიტომ რომ აქ თამაშით სწავლება რაც არის, ხო აქ ბავშვები მოზარდებით ძირითადად აკეთებენ და თავიანთი ბუნებრივი სახე აქვს და არაკეთებენ რომ მე ყველაზე მაგარი შეიძლება ვიყო და ძალიან მარტივად მე მიდიან გადაწყვეტილების მიღებამდე და აქ იყო პრეზენტაციები, სხვადასხვა კვლევები და ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო შეხვედრები გამოგვივიდა. დააფიქრეთ მოზარდები. კი, დავაფიქრეთ და ერთი ყავდა რომელიც წელს აბარებდა და მიიღო გადაწყვეტილება და უსურვებ წარმატებას ეხლა თუ მიყურებს. მარიამ, ახლა ვინც გვიყურებს, სწორედ მათთვის მინდა გკითხოთ რაიმე რეკომენდაციები თუ შეგიძლიათ გაუზიაროთ, როგორც თავად მოზარდებს, ასევე მათ მშობლებსაც, რომ დაეხმაროს ეს ყველაფერი, როდესაც ფიქრობენ, რომ აი რა გავაკეთო, რა ავირჩიო, რა გზას დავადგე და რა არის ის აუცილებელი, რაც მიმაღებინებს შედარებით, მეტნაკლებად სწორ გადაწყვეტილებას. მშობლით დავიწყებ. პირველ რიგში ვიტყოდი მშობლებს, რომ თავარი არის მოსმენა. ოღონდ არა თანმე ჩვენი ალტერნატივის შეთავაზება, არამედ უბრალოდ მოსმენა და ამ მოსმენაში ჩვენ ძალიან ხშირად ჩვენი მოზარდები გვეუბნებიან, რა მოსწონთ, რა ინტერესები აქვთ და რაზეც ხშირად აკეთებენ აქცენტს, შეგვიძლია რომ იმ მხრით ჩვენ შევთავაზოთ სხვადასხვა რესურსები, ხო? რაც უფრო მეტი სხვადასხვა კურსი, რესურსი და ასე შემდეგ ექნება, უფრო მეტი ცნობიერება აქვს ამ მოზარდს, მარტივად იღებს გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილებაც მისთვის არ არის ემოციური, რომ აი ხა დაინგრევა ქვეყანა და მე პროფესია ვერ ავირჩიე. ეს არის ყველაზე პირველი გულისყურით მოსმენა მშობლების და შემდეგ მხარდაჭერა და თუ შესაბამის პროფესიონალს დავიხმართ, რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის. რაც შეეხება ახალგაზრდებთან, მე ვიტყოდი, რომ გამოიყენოთ ეს პერიოდი, მეტი აქტივობა, მეტი არაფორმალურ განათლებაში ჩართვა, შეიძლება ისწავლონ თავიანთ სასწავლო, სხვა სასწავლებლებს და ასე შემდეგ, სადაც უფრო მეტად გაიგებენ, რა ტიპის სწავლა არის, როგორ არის, იმიტომ რომ განსაზღვრელი სხვა არის, ხო, როგორი დასწავლის ტიპი ვარ მე თვითონ ადამიანი, ხო, შეიძლება ვიყო პრაქტიკული და პრაქტიკით ვსწავლობდე რაღაცა ინფორმაცია, შეიძლება თეორიით. ანუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, სანამ ესე თქვა სერიოზულ გადაწყვეტილებას მივიღებთ. და ფაქტიურად ესე თქვა ბევრი რჩევა შეიძლება ეხლა მაგოდება კიდე რა შეიძლება ვთქვათ. პირველი ალბათ საბოლოოდ მაინც საკუთარ თავის გაცნობა, საკუთარი შესაძლებლობის, რესურსის, ფასეულობების და იკიგაის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი რა უნდა რომ აკეთოს, ან რა შექმნას ღირებულება მისთვის, ოჯახისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის.